გამარჯობათ მეგობრებო. მინდა წარმოგიდგინოთ ცივი არ არის მოყვარულებს და საერთოდ არ არის მოყვარულებს, აი ესეთი დანა, დანას ქვია გლოკ 78. FMR 78. გლოკი, აი ნახეთ, აბრივიატურა ზედაც აქვს თვითონ. გლოკი რომ არის და პატარა ექსკურსი გავაკეთოთ ამ დანასთან დანის შესახებ. 1977 წელს დაიწყო თვითონ ავსტრიის ჯარების გადაერაღება და მაშინდელი დროის ულტრა თანამედროვე იარაღები გააკეთეს ავსტრიელებმა, ანუ შეიარაღებაში მიიღეს და ეს ამუნიცია და იარაღი ავსტრიის ჯარებამდე რომ მივიდა, სამხედროებს დახვდათ ისეთი სიურპრიზი, რომ ხიშტი და დანა თვითონ შეიარაღებაში არ იყო, იმიტომ რომ ავსტრიის სამოქალაქო პოლიტიკოსებმა გადაწყვიტეს რატომ ხას, რომ ხიშტი არაჰუმანური იარაღი იყო და ჯარისკაცებში აგრესიას იწვევდა, ამოღებული იყო. მაგრამ მერე დროთა განმავლობაში სამხედროების ზეწოლის ახლა როგორია, ომში ხარ, ჯარში ხარ და დანა და რამე ელემენტარული არაფერი არ აქვს, ზეწოლა გაუკეთეს მთავრობას და იმათაც აიღეს და გამოაცხადეს კონკურსი დანაზე. კონკურსის პირობებში არ იყო ისეთი რაღაცა ჩადებული, რომ იარაღზე წასულიყო, ანუ უნდა ყოფილიყო თვითონ დანა. ანუ ხიშტად და იარაღზე ჩამოცმის ფუნქციას არადებდნენ იმაში, რა ქვია, პირობებში. ნუ სამმა იარაღმა მიიღო, სამმა ფირმა მიიღო ამაში მონაწილეობა კონკურსში: ლუდვიგს დიტლერმა, ავსტრიული ფირმა არის, გლოკმა და გერმანულმა ფირმა ეჰონერმა. გაიმარჯვა ლუდვიგს დიტლერმა და მცირე პარტიის გამოშვებაც მოასწრო. სხვათაშორის იმ დანას ის ფუნქციას ჰქონდა, რომ იარაღზე ხიშტა დაყენებულიყო. ეს პატარა პარტია გამოუშვა და რავი, რატომღაც უცებ ეს ფირმა გაკოტრდა და კონტრაქტი გადაეცა გლოკს. იმ დროისთვის გლოკი ჯერ ცელსასორ იარაღს არ აწარმოებდა და დაამზადეს ესეთი დანა. დანა მიიღო ოფიციალური დასახელება FMR 78. ნუ ეს შემოკლება არის და მთლიანად ქვია Feldmeiser 78, ნუ ქართულად საველე დანა 78, იმიტომ რომ უკვე 78 წელშია ეს შემუშავებული, აი ეს დანა. გავაგრძელე, 3 წლის შემდეგ უკვე აემნაირი დანის გამოსვლის შემდეგ გამოვიდა Feldmeiser 81, ან 81 წელს, და განსხვავდებოდა იმით, რომ აი ამ დანის ამ, რომ აი ამ ადგილას ჰქონდა კბილები. აი ამ ადგილას კბილები ჰქონდა. ამას კბილები არა. თვითონ იარა რითი გამოირჩევა, არის ძალიან გამძლე, იაფია, სადაც 30 ევრო ღირს და გამოდიოდა სამფირში, აი შავი, ცოტა მომწვანო და უდაბნო სფერი, აი ეს დანები. თვითონ დაფარულია რკინა შავი ოქსიდით და სხვა ხიშტებთან და საარმიო დანებთან შედარებით თვითონ რკინა არის შედარებით რბილი ფოლადისაგან გაკეთებული. ეგ სპეციალურად არის გაკეთებული, რომ დრეკადობა ქონოდა თვითონ პირს და ადვილად გალესილიყო. დამეთახმეთა, ხისტი ფოლადი როცა არის, შეიძლება გვიანფუჭდება, მაგრამ ვერც ილესება ისე, როგორც საჭიროა. თვითონ ეს იარაღი, თვითონ ეს დანა დგა ავსტრიის შეიარაღებაში, დანიის სამეფო ჯარების შეიარაღებაში, არგენტინაში, უკრაინაში და კიდევ ერთი ვირთაგობა რუსების, აიღეს ეს მოდელი და მოიპარეს და დაარქვეს 24 და რაღაცა ვითომ ძალიან მაგარი დანა და რაღაც, ანუ რუსებმაც აქედან გადა, ანუ თუ ნახეთ რუსული ხიშ დანა 24 OC4, ანუ არის აიქედან გადმოპარული და რა ვიცი, ჯანაბეთრი ხალხი. თქვათ კიდე რა არის, წონა 220 გრამია თლიანი დანის. სიგრძე არის 280 მმ, პირის სიგრძე არის 165 მმ, სიგანე არის 22 მმ. აი ეს სისქე არის 0.5 მმ, სიმტკიცე არის HRS 55, ნუ ეგ არ ვიცი რას ნიშნავს, მაგრამ ნუ ვინც ფოლადებში ერკვევა და პირის მასალა მაღალი ნახშირბადოვანი ფოლადისგან არის გაკეთებული და სიმტკიცეა 1095 მარკის, იმისგან არის გაკეთებული ფოლადისგან პირი. აი ეს ქარქაში არის, მსოფლიოში ყველაზე მსუბუქი ქარქაში ეს, მეპატრონის მიერ არის დახვეული. აი ეს
ეს რომ მოაძროთ მარტო პლასტმასი არის 45 გრამი. ესეთი მსუბუქი ქარქაში არ არსებობს არსად. თავიდან იყო ისეთი ლაპარაკები რომ ვითომ აი ეს პლასტმასი ვერ გაუძლებდა. ეს ამის ჩამკეტია და ვერ გაუძლებდა აი ამ ესეთ ხმარებას. სკეპტიკურად იყვნენ განწყობილები, მაგრამ გაუძლო. გაუძლო იმიტომ რომ მე როგორი გლოკმა რო გამდაიწყო იარაღების გამოშვება აი პირველი გამოშვება იყო ეს გლოკი. Ну, ეხლა ეს გლოკ მეოთხე გენერაციისა, მაგრამ პლასმასი არის ერთ და იგივე. გლოკის პლასმასი არის ქვემოთ პლასტიკი და ეს არის ერთი და იგივე მასალისგან დამზადებული. ან უკიდურესად გამძლეა 200 გრადუს ტემპერატურას უძლებს სიცხეს, არდნება და 40 გრადუს ყინვას. ანუ ძალიან მაგარია რა. ანუ ეს პლასმას დეს და კიდე მინდო და ვთქვა, ვისაც იყოთ ნახეთ ერთად რა სიმპათიურად გამოიყურება. Ну ესეც მე პატრონის მიერ არის დაყენებული, ეს იხსნება და ნუ ჩავშან ჟილეძე ან განტვირთვის ჟილეძე რო გაკეთეს, ნუ ესო მოხსნათ აქ თავისი ბუნებრივი, ანუ მშობლიური საკ ჩამოსაკიდი აი ამაზე პლასმასი თავ თუჩას რო ნახოთ. აქ ნახრეთი აქ თვითონ იმას ქარქაშს რო შიგით სინესტე და რამე არ დაგროვდეს, თუ სველი დანა იქნება. აა ტარს რა შეეხება. Ну პირი არის ძალიან кай, ხელის მოკიდვაზე იგზნოთ რო ძალიან кай პირი. ეხლა ეს აი ხნის ناقიდია და ეს უკვე ეს გახეხილია და ასე შემდეგ რა. მაგრამ პირი არის აი დამიჯერე ძალიან ჭრელი. აი ეს აქ ხელში რო კარგა ჩაჭდეს. ტარია კლასიკური, აი აქ ნაჭდევები აქვს. აი აქ ნახურეთი აქვს რომ რაღაცა გაუკეთოთ, ღვედი თქვა ხელზე წამოიწოთ, რომ არ დაკარგოთ. ძალიან ერგომკე ხელში ჯდება. ანუ ძალიან ბევრ ამაში გამოიყენებს. ჯერე ერთი ლამაზია, მერე გლოკია, მერე მართლა კარგია. მაგრამ იმის ფუნქციები არ გააჩნია, რა წერია რომ გლოკია. თვითონ იარას. და იმის ფუნქციები არ აქვს, რომ შეიძლება რაღაცა ხერხი იდოს, იქ რაღაც ფანარი, რავი, რაღაცების გასახსნელი და ასე შემდეგ. არის ჩოვლებრივი საველი დანა. ანუ ნადირობაშიც გამოიყენებთ, ომშიც გამოიყენებთ, რავი, 1000 რამე შეიძლება გამოიყენოთ. ძალიან კარგია, ძალიან ლამაზია, ძალიან რავი, პრესტიჟულიც არის, რა მე რო თქვა, აი ესეთი რაღაცა გქონდეთ. თუ გაქვთ გლოკი თავისი პატარა ძმასავით აგერ გვერდზე გლოკის დანა. კიდევ ერთხელ ვწერო გლოკის, ანუ გლოკის დანა ეს მეორე, ეს 78 წელს შეგამოჩა, 81 წელში გამოშვებული. თუ ნახეთ, აი აქ აქ კბილები. მეტი ამდანით არაფერი ამისგან არაფერი არ განსხვავდება ის მეორე გლოკი. აი ეს რაც მინდოდა მეთქვა დანა გლოკზე, აი კიდევ ერთხელ გავხსნი. ავსტრიაშია წარმოებული. თუ მოგეწონათ არხი გამოიწერეთ, კიდე დავდეფეკეთ რაღაცებს და ლაიქით, რავი, თუ მოგეწონათ და კარგად ბრძანდებოდეთ, აი ეს მინდოდა მეთქვა გლოკ 78-ზე.